მიმდინარე წელს საქართველოში მომხდარი ხუთი აფეთქება შინაგან საქმეთა სამინისტრომ 7 დეკემბერს გახსნა 28 ნოემბერი აფეთქება მუხიანის პირველ მიკრორაიონსა და ჯავახიშვილის ქუჩაზე ლეიბორისტული პარტიის ოფისთან, რომელსაც ერთი ქალბატონი ემსხვერპლა. 22 სექტემბერი აფეთქება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან, 21 ოქტომბერი ორი აფეთქება თბილისის რკინიგზის სადგურთან და 2 ოქტომბრის ინციდენტი ხობის რაიონის სოფელ ჭალადიდთან. ხელწერა ერთია და შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ხუთივე შემთხვევის უკან რუსი მაიორი ევგენი გივე ჟენიო ბორისოვი იდგა. ჯგუფი საქართველოში რუს მაიორ ბორისოვის მითითებით მოქმედებდა, სწორედ ბორისოვი აფინანსებდა ასაფეთქებელ ნივთიერების შეძენასაც. ხუთივე აფეთქების დროს ნივთიერება ჰექსოგენი იქნა გამოყენებული. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გოდერძი არქანიასა და მერაბ ყოლბაიას თანამძრახველ ჯონი აბულაძის სახლში კი 13 ერთეული ასაფეთქებელი მოწყობილობა, მათ შორის ჰექსოგენი ცავზე 9 ქილა აღმოაჩინა, რომელთაგან 4 ქილაში ლურსმები იყო გარეული, ხოლო 1 ქილაში ტყვიის გულები. სამართალ დამცავებმა სულ ამოიღეს 10 კილოგრამი ასაფეთქებელი ნივთიერება ჰექსოგენი. დაკავებულია 6 კაციანი ჯგუფი, ორ ეჭვმიტანილს კი ამ დრომდე ეძებენ.